ჩვენ ვართ გუნდი BookAR-ი. ჩვენ შევქმნით მობილური აპლიკაცია, რომელიც ეხმარება მოსწავლეებს წიგში მოცემული ტექსტის უკეთ გააზრებასა და ვიზუალიზაციაში. მეორე მხრივ ჩვენ შევქმნით საიტი, რომელზეც შეეძლებათ ფრილანსერებს, დიზაინერებს და დეველოპერებს შექმნან კონტენტი, რომელიც განთავსდება ჩვენს აპლიკაციაში და დამატებითი შემოსავლის წყარო გაუჩნდეთ. რაც შეეხება ტექნიკურ მხარეს, ჩვენ პროექტი დაფუძნებულია augmented reality-ზე. აპლიკაციის გახსნისთანავე ტელეფონის კამერის საშუალებით ჩვენი პროგრამა იცნობს წიგნის ამა თუ იმ გვერდს და შესაბამისად ეკრანზე უშვებს ვიდეოს, ან შესაბამის ვიდეოს, ან 3D მოდელს. და ხდება ცონის ვიზუალიზაცია. ჩვენი გუნდი შედგება სამი წევრისაგან. ჩვენ დავამთავრეთ კომაროვის სკოლა და სწავლას ვაგრძელებთ თავის პორ უნივერსიტეტში, მათემატიკისა და კომპიუტერული მეცნიერებების ფაკულტეტზე. ჩვენთვის რო ჩვენი გამოცდილება და პროფესიული ცოდნა საშუალებას გვაძლევს გავაანალიზოთ მოსწავლეთა და სტუდენტთა პრობლემები და დავეხმაროთ მათ სწავლის პროცესის განმარტებაში. ჩვენი პროდუქტის მთავარი მიზანია ზოგადად წიგნთან ურთიერთობის განხალისება და გაადვილება და ჩვენ მიგვაჩნია რომ თუ ჩვენი პროდუქტი დაინერგება სწავლის სისტემაში, მაშინ იგი საგრძნობლად ამაღლებს სწავლის დონეს.